მოგეხსენებათ, გუშინ ბატონი დანიელის დედა დაბადების დღე იყო და ახლა მინდა გაჩვენოთ რა აჯუქა, რა თქმა უნდა, რა მინდა. დიდესი მადლობა ანდრეას, თეას, ყველას საჩუქრებისთვის და ის არის, რა ქვია, მობრძანებისთვის, ვინც ჩვენთან მოვიდა და ესე გაახარა ჩემი შვილი, ჩემ დეიდაშვილებს, მოკლედ ყველაფერი ეხლა მე მყავს ვახშამზე და აი ეს საჩუქარი მათი არის. უღრმესი მადლობა ევროპიდან 600 ევრო ვინც გამოგვიგზავნა დახმარებისთვის, ის თანხა ჩემ შვილს დაბადების დღისთვის შევანახე და აი ესე გავლამაზე ის დღე. და ახლა უღრმესი მადლობა 300 ევროსთვის. სახელს და გვარს არ ვიტყვი და ღმერთმა გაგიათასმაგოთ მილიარდები წარმატება და ყველაფერი საუკეთესო თქვენ. და ესე იგი დანიელი მაგალითად აი დღეს ხო გუშინ ხო იყო დაბადების დღე, მეორე დღიდან იწყებს შეგროვებას მომავალი დაბადების დღისთვის. აი ეს თანხა რაც აჩუქეს, ყველას დიდი მადლობა. დაიწყო ისევ რომ შეაგროვოს მომავალი დაბადების დღისთვის. ნუკას, ყველას დიდი მადლობა და რისი თქმა მინდა და ახლა ვნახოთ რა აჩუქა, რა მინდა მეც გუშინ არ გავხსენე სპეციალურად ეს და ხო და რო შეაგროვა ეს თანხა მამამისმაც დაუმატა და მადლობა მამამისს ძალიან დიდი და იყიდა კომპიუტერი რა ძალიან უნდოდა და რა მინდა მკიდე ჯერ აჩუქა აი ეს მაუსი, კლავიატურა, ეკრანის აი ესე ამაღლებულზე დასადგამი ყურსასმენი, მოკლედ რა მინა არის თოვლის, არ ვიცი ბაბუა ხო არის და ანგელოზი არის თოვლის ბებია, ნუ ჯერ ადრე არის, თუმცაღა არის ანგელოზი, უღრმესი მადლობა რა მინას და ვნახოთ ახლა კიდე რა არის. დავიწყოთ? მოდი ჯერ ტანსაცმლით დავიწყოთ, ეს არ მგცი, ეს მერე ვნახოთ. დედა! დანიელ! დანიელ! This is my name. დედა! დედა, იქნებ არ უნდა დედამისს რომ გამოჩნდეს მისი შვილი, დე. აა ესე იგი და რა საიდან? ღმერთო ჩემო და რა მინა არის შოკი, მადლობა, რა მინა ღმერთო. აქ რა წერია ეს ნახეთ. I'll be right back. I want Motion through every corner. დედა ნახეთ, აუ რა გემოვნება აქვს ამ გოგოს. სად და რა სილამაზეა. დედა რა მაგარია. დედი ნახე, მოდი კიდე რა გაჩუქა. ღმერთო ეს რა ლამაზია ნახე. დანიელ, მოდი დედი, ნახე. და მეგობარს ანახე, აჩვენებს. დედა, დანიელ, ნახე. დედა რა მინა? რა საოცრება ხარ? დედა რა ხარისხია? უღრმესი მადლობა რა მინა? დედა ეს გოგო შოკია. შოკი. აბა ეს რა არის, დე? დედა, ეს წყლის დედა, ყველაფერზე იფიქრე. დანიელ, მოდი აქ. მოდი ჩემთან. ეს ნახე. შენ კი შეაბრუნე? დედი, მასე კი არა. ესე. თუ ვინმესთვის საჩუქრები გნებავთ, მიაკითხეთ ამ გოგოს. ამ გოგომ იცის როგორ გააბედნიეროს ადამიანი, როგორი ნაფიქრე საჩუქრები აქვს, უღრმესი მადლობა. დედა, მანახე, ვანახო, დედი, ხალხ. ნახეთ. დანი. მადლობა, რა მინდა, არ ვიცი რა გითხრა. ღმერთმა დაგლოცოს და დალოცოს შენი ოჯახი. აი ეს სიკეთე, მთელი ცხოვრება, თაობებს ქონდეს შენ, დაგიბრუნოს ღმერთმა უფრო მეტი და თაობიდან თაობებზე გადავიდეს ის სიკეთე, რასაც ჩვენ გვიკეთებ. უღრმესი მადლობა. დედი, ჩქარა, მოდი ვანახოთ რა. ახლა თქვენც გაჩვენებთ. დედა, მადლობა რა მინა. წალი ჩანს უკვე სვავს. გარეთ ხე? ნახეთ. და როგორი სადაა მდიდრული. უღრმესი მადლობა. რამინას! მადლობა რამინა. აბა, დროებით..